გამარჯობათ. Მე დიდი ხანი არა ვარ 25 წლის, მაგრამ მე მინდა დავიწყო იმ ისტორიის მოყოლა, რომელიც დაიწყო ჩემ ბავშვობაში და დღეს უკვე სხვა ახალგაზრდების ცხოვრებაში გრძელდება. Მე მინდა მოგიყვეთ ჩემ სიზმრებზე. ბავშვობაში ძალიან ხშირად მე სიზმრებოდა, როგორ ვარდებოდი, ძალიან დიდი სიმაღლიდან. Მე ღვიძებოდა ეს ცივოფლში, შეშინებულს. Მშობლები მაწყნარებდნენ. Ეს ალბათ იმის გამო ხდება, რომ შენ იზრდები და მეც რა თქმა უნდა მიხაროდა. Ну, არ ვფიქრობდი საშინელებებზე, რაც ღამით მე სიზმრებოდა. Თუმცა საშინელებების გარდა ბევრი საინტერესო სიზმარიც მქონდა. მე სიზმრებოდა ძალიან ესეთი ფანტასტიკური ჯადოსნური სიზმრები. Сас ბევრი საინტერესო მოვლენა ხდებოდა. Მაგრამ არ იყო მიღებული ამ თემაზე საუბარი არც ოჯახში, არც მეგობრებში. ამაზე არავინ არ ლაპარაკობდა. Და ამიტომ ჩუმად ვიყავი ჩემთვის. Და ხანდახან უბრალოდ მახსენდებოდა ხოლმე ის სიზმარი, რომელიც ღამედ ამ ესიზმრებოდა. Რა თქმა უნდა, ეს განსხვავდებოდა მაგალითად ჩვენი შორეული წინაპრების ცხოვრებისაგან. Მაგალითად ჩვენი წინაპრები ძალიან ხშირად ყვებოდნენ ეს ღამღამობით კოცონს გარშემო შემომსხდარების საკუთარი სიზმრების შესახებ. უზიარებდნენ ერთმანეთს თავის ღამეულ თავგადასავლებს. წლების შემდეგ აღმოაჩინე, რომ დღესაც კი ბევრ ადგილას დედამიწაზე არსებობენ კულტურები, რომლებმაც შეინარჩუნეს ეს ტრადიცია სიზმრების გაზიარების. Მაგალითად, იგივე ავსტრალიელი აბორიგენები, რომლებისთვისაც სიზმარი არ არის უბრალოდ რაღაც ხილვა, რომელიც ღამე ძილში ევლინებათ, არამედ გარკვეული კოსმოლოგიური აქტის გაგრძელებაც არის. ისინი თავისი სიზმრებით ეხმარებიან თავის წარმოდგენაში, თავის მითოლოგიურ წინაპრებს სამყაროს შემოქმედებაში. ბავშვობაში ბევრი საინტერესო ფენომენიც შევამჩნიე ჩემი სიზმრების დაკვირვების დროს. მაგალითად, ერთხელ მახსოვს, როდესაც ვარდებოდი ძალიან დიდი სიმაღლიდან, გადავწყვიტე სიზმარში შემეცვალა ეს ფრენის ტრაექტორია და მაშინ პირველად გამოვცადე, რას ნიშნავდა სიზმარში ფრენა. ეს ისეთი ფანტასტიკური განცდა იყო, ვისაც გამოცდილი აქვს. Შემდეგ აღმოაჩინე წლების შემდეგ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სინამდვილეში მსგავსი რამ განცდილი, თუმცა მაშინ ძალიან არ ვიცოდი ამის შესახებ, იმიტომ რომ არავისთან არ ვლაპარაკობდი ამაზე და არავინ არ ლაპარაკობდა ჩემს გარშემო მსგავს განცდებზე. შემდეგ აღმოვაჩინე წლების შემდეგ, რომ მსგავსი ვთქვათ ფენომენები არსებობდა სხვა კულტურებში, განსხვავებით ჩვენი კულტურისაგან. მაგალითად, იგივე ტიბეტელები დღემდე მისდევენ ეგრეთ წოდებულ სიზმრების იოგას, რომელიც გულისხმობს თავის სიზმრების ხილვების დამორჩილებას სიზმარში, ისე რომ შეგეძლოს თავისუფლად მათი манипуლირება, ვთქვათ. შექმნა ეგ გარკვეული ობიექტები, წარმართო შენებურად სიუჟეტი სიზმრის, გააქრო სხვადასხვა ობიექტები და ასე შემდეგ. ანუ მოიპოვა სრული კონტროლი საკუთარ წარმოსახვაზე, მოიპოვა სრული კონტროლი საკუთარ გონებაზე. შემდეგ წლების გასვლასთან ერთად, რა თქმა უნდა, ვიგებდი გარკვეულ ასეთ ინფორმაციებს, წირ, მაგრამ მაინც ინფორმაციას სიზმრების შესახებ. მაშინ მიკვირდა, რომ მაგალითად რატომ იყო, რომ ჩვეულებრივ ადამიანებს არ აინტერესებდა საერთოდ მსგავსი ფენომენი. მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ღამის ძალიან დიდ ნაწილს ატარებდნენ ამ ხილვებში. ვთქვათ, რატომ არ აინტერესებდათ ეს ფენომენი მორწმუნეებს? მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ესეთი რელიგიური გამოცდილება სუსტად სიზმრის დროს არის მიღებული. რატომ არ აინტერესებდათ მსგავსი ფენომენი იმ ადამიანებს, რომლებიც თავისთავად მეცნიერული ცოდნის მატარებლებად თვლიდნენ, მიუხედავად იმისა, რომ სიზმარში ძალიან ბევრი მეცნიერული აღმოჩენა არის გაკეთებული. Ну, так вот, это ყველასათვის ცნობილი არის, ვთქვათ, Менделеевის პერიოდული სისტემა, ბენზოლის სტრუქტურული ფორმულა, DNA-ის სტრუქტურული ფორმულა და ასე შემდეგ. რომ არაფერი არ ვილაპარაკოთ, მაგალითად, იგივე
მხატრულ ნაწარმოებებზე, რომელმაც შთაგონების წყარო ზუსტად სიზმრებში იპოვა. Ამის შემდეგ პრინციპში აღმოაჩინე უკვე ინტერნეტიც და გავიგე, რომ თურმე არსებობს ძალიან ბევრი ადამიანი მსოფლიოში, რომელიც დაინტერესებულია მსგავსი იდეებით, მსგავსი ფენომენებით, ისინი იკვლევენ ამ ფენომენებს და აღმოაჩინე ასეთ მეცნიერება, რომელსაც ჰქვია ონეირონავტიკა. ონეირონავტები განსხვავებით ვთქვათ სხვა მეცნიერებისაგან, რომლებიც სიზმრებს ძირითადად სხვებზე დაკვირვებით იკვლევდნენ, ონეირონავტები იკვლევდნენ სიზმრებს შიგნიდან, ანუ საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით. ეს იყო ყველნ პრინციპში პიონერები, რომლებიც პირველ ნაბიჯებს დგავდნენ ჩვენ კულტურაში აი ამ ჩადოსნური სამყაროს კვლევისას. სულ ახალ-ახალ, ასე ვთქვათ, საზღვრებს იპყრობდნენ ამ სამყაროში. და ონეირონავტიკით დღეისათვის პრინციპში ძალიან ბევრი ადამიანია მართლა უკვე მსოფლიოში დაინტერესებული ამ ფენომენით და ეს აღმოაჩინე ზუსტად ინტერნეტის წყალობით, რადგან ინტერნეტის საშუალებით მე მოახდინე წვდომა, კომუნიკაცია უკვე ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანებთან. არსებობდა ბევრი ჯგუფი ინტერნეტში, რომლებიც იკვლევდნენ ამ ფენომენს. იყვნენ სხვადასხვა სპეციალობის ადამიანები, ვთქვათ, იყვნენ იგივე საინფორმაციო ტექნოლოგიებით დაკავებული ადამიანები, იყვნენ ჟურნალისტები, მხატვრები, კოსმონავტებიც კი იყო ერთი ამისთანა. და ბევრი ჯგუფი არსებობდა, რომელიც დამოუკიდებლად გარკვეულ ასეთ კვლევებს ატარებდა. ერთ-ერთი ასეთი ჯგუფი იყო დრიმჰაკერების ჯგუფი, რომლებიც სადაც თავისი წარმოდგენები ჰქონდათ ადამიანის ბუნებაზე. ისინი თვლიდნენ, რომ ადამიანი არის ერთგვარი ბიორობოტი, რომელიც გარკვეულ პროგრამებს ასრულებს თავისი არსებობის მანძილზე. და ერთ-ერთი ასეთი პროგრამა ამ ბიორობოტის არის ის, რასაც ჩვენ სიზმრებს ვეძახით. და მან გადაწყვიტეს, რომ თუ ეს პროგრამა არის, მაშინ ჩვენ შეიძლება გავტეხოთ ეს პროგრამა, მოუპოვოთ მასზე კონტროლი და გამოვიყენოთ ეს კონტროლი როგორც საკუთარი თავის უფრო კარგად შესწავლისათვის, ასევე ახალი შესაძლებლობების აღმოჩენისათვის, რომელიც ჩვენ გონებას გააჩნია ზოგადად. მათ მოიგონეს ბევრი საინტერესო მეთოდი. ერთ-ერთი ასეთი მეთოდი იყო მაგალითად სიზმრების კარტოგრაფირება. სიზმრების დღიურები ეს ოდითგანვე არსებობდა, მაგრამ კარტოგრაფირება მათი, ასე ვთქვათ, ნოვატორული იდეა იყო. ისინი განიხილავდნენ თითოეულ სიზმარს, რომელიც ხდებოდა სივრცეში გარკვეულ ადგილას და შემდეგ დაქონდათ თავის პირად რუკაზე. ეს საშუალებას იძლეოდა უფრო კარგად დაიმახსოვრებინათ ეს სიზმრები, გაეხსენებინათ შემდეგ ძველი სიზმრები, რომელიც იმ ადგილას მომხდარა. და ეს რუკა ნელ-ნელა ყველასათვის ფართოვდებოდა. და ეს, რა თქმა უნდა, ცვლიდა სიზმრის აღქმასაც. უკვე თქვენ სიზმრის ყურების პროცესში აქცევდით ყურადღებას არა მარტო იმ მოვლენებს, რომელიც ხდებოდა სიზმარში, ვთქვათ, იმ პროცესებს, არამედ ყურადღებას აქცევდით, სად ხდებოდა ეს. და ესეც, რა თქმა უნდა, ჩვენ ცნობიერებას უფრო, ცოტათი უფრო მაღლა წევდა. და სწორედ აი დრიმჰაკერების იდეები იყო ერთ-ერთი ის იდეა, რომლის გამოც მე და ზურამ ამ ახალგაზრდამ გავიცანეთ ერთმანეთი და დავიწყოთ სიზმრების ერთად კვლევა. სურებული. მოგესალმებით ყველას. აჰა, всё, მოვიდა ხმა. მე შევეცდები ძალიან სწრაფად მოყვე ამ დრიმჰაკერებს და მე გადავიდე თემაზე, რო არ იფიქრო თუ ვიღას ორი გიზი დგას და რაღაც სისულელებს ლაპარაკობს აქ. დრიმჰაკერები იყო მცირე სუბკულტურა, რომელიც მე სულიად შემთხვევით აღმოაჩინე ინტერნეტში და პირველი რამაც ყველაზე მეტად მიმიზიდა ჯგუფში იყო ის, რომ იყო ინტრიგა და მითი, რომელიც ამ ჯგუფმა შექმნა თავის გარშემო. მითი რაში მდგომარეობდა? პირველ რიგში ეს ადამიანები იყვნენ ანონიმუსები, ანუ არც ერთი დრიმჰაკერი, არც ერთი ამ ჯგუფში ესე ვთქვათ მომუშავე ადამიანი მეორეს არ იცნობდა, არავინ არ იცოდა ვინ იდგა კონკრეტული ავატარის უკან.
მეორე რაც იყო ამ დრიმჰაკერების შემქმნელი ეს სახელი და გვარი სერგეი იზრიგი ეს ადამიანი გაუჩინარდა ცოტა ხანში ფორუმებიდან და მეილისტებიდან ცოტა ხანში აღმოჩნდა რომ სერგეი იზრიგის სახელი საერთოდ სოფლიოში ადამიანი არ არის დარეგისტრირებული და ნუ გაირკვა რომ ეს ჯგუფი მთელი ჯგუფი შექმნა ვიღაც ფიქციურმა ადამიანმა რომელიც ვიღაც ფსევდონიმმა და ნუ გაჟდა მილიონი კონსპირაციული თეორია ვინ იყო ეს ადამიანი და შემდეგ და შემდეგ მაგრამ ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა და პირველი და ყველაზე მთავარი რაც იყო პირველად ვნახე ამ ფორუმებში ადამიანები რომლებიც საუბრობდნენ სიზმრებზე ისე როგორც შეიძლება ანუ ჩვენ კულტურაში საუბრობენ თქვა ფეხბურთზე პოლიტიკაზე ან რაღაცა ტიპები სიზმრები ცხოვრობდნენ ყოველდღიურად ერთმანეთში საუბრობდნენ ამ სიზმრებს უზიარებდნენ რა და ნუ ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი ესეთი ვაუ თუ შოკი თუ რაღაცა რომ აი ადამიანები აბსოლუტურად სხვანაირ რეალობაში ცხოვრობენ მინდოდა მეპოვა ეს ადამიანები და ნუ დავიწყე კვლევა ინტერნეტში აღმოჩნდა რომ ბევრი ეს ორიჯინალ დრიმ ჰაკერი ამ თავიდან დაიწყო ამ ჯგუფის შექმნა უკვე არ არის ებობდა, ანუ არ იყვნენ ამ ფორუმებში და იყვნენ ვიღაცა მაგათ მიმდევრები, რაღაც სულელებს წერდნენ და ამ დროს აღმოაჩინე უცებ სულიად შემთხვევით დავითი ანუ ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო რომ თბილისში იპოვა ადამიანი რომელიც იყო ამ დრემჰაკერების ერთ-ერთი ამ საწესებში იყო და ამ ადამიანებთან და ამ სერგეი იზრიგთან მეილისტებითაც საუბრობდა ერთი პერიოდი ეჭვიც ჰქონდა რომ ეს ხო არ არის თვითონ ვინც შექმნა ეს ყველაფერი და ანუ ამ ყველაფერმა ამ ინტრიგამ ისე ჩამიტრია რომ მივხვდი რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მნიშვნელობა ექნებოდა დღეიდან ჩემთვის სიზმრებს. და დავით მახსენდა პრაქტიკა რაც ქონდა დრიმ ჰაკერებს იყო სიზმრების რუკის შექმნა. სიზმრების რუკა არის ძალიან მარტივი ესეთი ცოტა თამაშსაც გავს. ანუ რა ადგილებსაც ნახულობ სიზმრებში თქვა რამე თანახე ან ქარხანა ან რაღაც შემდეგ ყველაფერი რო იგვიწებ გადაგაქ რუკაზე. ეს რუკა რო დავიწყამ რუკის კეთება ნელ-ნელა გაივისო გადიდა და ნუ რაღაც უამრავი ის დაემატა იქ სადღაც ქარხნები იყო ნუ დიდი ქალაქი გამიჩნდა უცებ ერთ ამ პატარა რუკაზე და მაშინ დავიწყე პირველად ფიქრი რომ თუ ერთი ადამიანის სიზმების რუკა და თქვენ შეგიძლიათ პრინციპში ცადოთ რომ დაიწყოთ ამ რაღაცების მონიშნო რუკაზე ნახავთ როგორ გადიდება თუ ერთი ადამიანის სიზმების რუკა ესეც საინტერესო და ამდენ ინფორმაციას იძლევა რა იქნება თუ ამ რუკას შეავსებს რამდენიმე ათეული ადამიანი ან რამდენიმე ასეული ადამიანი ერთდროულად რა და სწორედ აქედან წამოვიდა ჩვენი პროექტის იდეა ხო, ჩვენი პროექტი რომელსაც ჰქვია Worldwide Dream Swap, ანუ მსოფლიო სიზმრების ქსელი. ქსელი რატო? იმიტომ რომ, ნუ იდეა რაშია? გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა online ფორმა, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება და სიზმრის გამოგზავნა და სიზმრის ატვირთვა. ანუ არის ჩვეულებრივი სოციოლოგიური ანკეტა, ჩვეულებრივი სადაც შეგიძლიათ მიუთითოთ სახელი ასე შემდეგ სქესი, ლოკაცია გამოაგზავნოთ სიზმარი, ამას დაემატება სიზმრების ხელი ხაზი, რაც გულისხმობს ოფიციალურ დარეგისტრირებულ სატელეფონო ნომერს, სადაც ნებისმიერ შეგიძლიათ დარეგოთ დღის ნებისმიერ დროს და ავტომატპასუხეს მოუყვეთ თქვენი სიზმარი და ესეც შეინახება, ანუ გაკეთება ასევე აუდიო არქივი და პრინციპი ეს პროექტი მოგცემ საშუალებას იმის რომ ცოტა ხანში გვექნება თბილისის სიზმრების არქივი. ან ცოცხალი არქივი სადაც ყოველთვის შემოედინება სხვადასხვა სიზმრები. და ჩვენი მთავარი ეს ხედავთ ეს არის ჩვეულებრივი Google Maps ვიყენებ ჯერჯერობით იმისთვის რომ ლოკაციები დავაფიქსიროთ და ეს ლოკაციები გადავიტანოთ მერე უკვე სიზმრების რუკაზე. ანუ რუკა რა არის? სიზმრების ატლასი. სიზმრების ატლასი რა არის? არის მონაცემების ვიზუალიზაცია. ანუ ამ თვეების განმავლობაში რა დინამიკაც იქნება ქალაქში და რა ობიექტებსაც და პერსონაჟებსაც ნახავენ ადამიანები ყველაფერი გადავა ამ სიზმრების რუკაზე. ანუ სიზმრების რუკაში გამოჩნდება მთელი ქალაქის ღამის ცხოვრება. ან აქ შეგვიძლია უკვე იმაზეც ვიფიქროთ, რომ რამდენად მოქმედებს ყოველდღიური ცხოვრება, თქვა სოციალური, პოლიტიკური, სექსუალური, რელიგიური ასე შემდეგ ქალაქი ეს ყოველდღიური ცხოვრება, თქვათ, რამდენად მოქმედებს სიზმრებზე და რამდენად ხდება პირიქით რა და ყველა საინტერესო რაც არის ამ ატლასში, თვალსაჩინო გახდება რეალურად რით ცხოვრობს ქალაქი, რა ჟანრის სიზმრებს ხედავს და ნუ როგორი ფსიქოლოგია აქვს, დალაგებულია თუ ცოტა ვერ არის ან ასე შემდეგ რა.
და პრინციპში არის ამ ქალაქის შესწავლა. Და ამის გარდა ვაპირებ თუ გავაკეთოთ ბუკლეტი ტურისტული მეგზური, ნებისმიერ ტურის შეუძლია თბილისის ცნობილი ქუჩების გარდა იაროს თბილისის სიზმრისეული მარშრუტებით და ერთგვარ ესეთი ურბანული თამაშივით იქნება, იმიტომ რომ სიზმარში სადაც გზა არის, შეიძლება იქ დაგხვდეს რაღაც ავტობანი ან პირიქით რაღაც ბასეინში აღმოჩნდე. მან მოგიწევს გავლა და სიტუაციონისტები ამას ეძახდნენ ფსიქოგეოგრაფიას, იყო ესეთი მიმდინარეობაც. და ყველაზე მთავარი რაც აქ ამ ატლასს არის ის, რომ ანუ ჩვენთვის ყველაზე მთავარი რაც არის. რა და რატო ეძახით ქსელს? იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს საშუალება ექნება კონდეს სივრცე, სადაც ეს ყველაზე ეს ფსიქოდელური და არანორმალური ხილვები იყოს ლეგიტიმური და გაუზიაროს სხვას და ამისთვის არავინ არაფერს არ მოსთხოვს. რა ჩემთვის ყველაზე მთავარი პირველი რამის შამიტრე იყო ეს, რომ აღმოაჩინე რომ სიზმები არის ისეთი თავისუფალი ავტონომიური სივრცე, სადაც ნუ სადაც არ არიან არც პოლიტიკოსები, არ არის პოლიცია, არავინ არაფერს არ გაკონტროლებს და აბსოლუტურად ყველაფერში თავის სუფალი ხარ, დაწყებული მეცნიერული აღმოჩენებით, დამთავრებული კრიმინალით თუნდაც. აქ ხედავთ არის ასევე სიზმები, რომელიც დაშიარებული, ან თქვენ შეგიძლია წაიკითხოთ, შეგიძლიათ გააკეთოთ პირადი სიზმების დღიურიც და ნუ Worldwide Dreams Web ჩემთვის შედგება მაგ შემთხვევაში, თუ მოიტანს ყველაზე მთავარს, ეს ყველაფერი გადავდოს, რასაც ქვია გაცნობიერება. ანუ გაცნობიერებაში რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ რეალურად ყველა ჩვენ ცხოვრებაში, ну, сагат 15-დან 20 წლამდე ვატარებთ სიზმებს, ანუ გძინავს. და აბსოლუტურად არავის არ გვახსოვს ეს ჩვენი სიზმები, არავის არ გვახსოვს ის ინსაიტები, რაც მოყვება ამ სიზმებს და მარტო იმიტომ, რომ კულტურამ გვასწავლა, რომ ამას აზრი არ აქვს და სისულელეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შეგვიძლია გადავაკეთოთ რა. პლუს ნებისმიერი ადამიანი, ვინც თუნდაც ერთ სიზმარს გამოაგზავნეს აქ, უკვე ცვლის რეალობას, ცვლის რეალობას გულისხმობ იმას, რომ როცა ჩვენ ვიწყებთ სიზმებზე საუბარს და ვაშიარებთ სიზმებს, ეგვე ნიშნავს, რომ კულტურაში შემოგვაქვს დავიწყებული ტალღა და ისევ თავი დავიწყებთ ამ ყველაფერს რა. და ჩვენ ამასაც აიტევს ვადარებ წერა-კითხვის გამავრცელებელ ორგანოებს, რომელიც იყო ადრე, იმიტომ რომ ეს კულტურა დავიწყებული და თავიდან უნდა ვისწავლოთ. თან ჩვენს პირადად და ვინც აგზავნის აქ სიზმებს, ვინც კიდე შემოგვიერთდება, ყველანი ნელ-ნელა ვცდილობთ გავიხსენოთ ეს 1000 წლის წინ და დაკარგული კულტურა და ვისწავლოთ ეს ანბანი, ანუ ჩვენ შინაგანი სამყაროს თავარი ანბანი, როგორც რომ ჰაკერები იტყოდნენ პროგრამული ენა, რომელსაც დაწერილია მსოფლიოში ყველაზე დიდი მისტერია, რასაც ქვია ჩვენი სიზმები. დიდი მადლობა.